კიდევ ერთი მჟავანაძე შეგვხვდა აქ სოფელ ელმიში. თქვენი სახელი რა არის? ჩემი სახელი ისმაილა. ისმაილი, მჟავანაძე ჰაჯიოღლი. კიდევ ერთხელ მითხარი, ვის იცნობთ იქ? ასლანას ვიცნობ, გია არის. ტელეფონები მაქვს. გია რომელი? ზეით ბათუმში იმას ისას ბინი ასლან მჟავანაძეს იცნობთ? ვიცნობ. ასლან გიცნობს, ესე იგი. რამდენი ოჯახი ხართ აქაო? შვიდი. შვიდი ოჯახი. ორი ოჯახი ვართ და აი წესული არის აქ იქ არიან იზნიკ. იზნიკში სხვა ქალაქში არის. ჩაის სვამთ? ჩაის სვამთ. ღვინოს? ღვინოს არ. ღვინოს იქ საქართველოში სვამს. <laughs> ესე იგი მაშინ აქ ჩაი დავლიოთ, იქ რომ ჩამოხვალთ ღვინო დავლიოთ. ამა. შევთანხმდით. ამა კაცო. მოკლედ ძალიან ბევრი ქართველები არიან აქ, მჟავანაძეები, გოგრაჭაძეები, კიდე რა გვარები არიან? აქ რა ჯვანოლოოლები არიან ქვეითა. ჭოკები არიან. ისინი წყაროთავი და ჭოკიოღლები არიან. ხო, აი გამა არიან ისე. კი ბატონო, ჩვენები არიან. ამა აქაური ჭოკიოღლები მეტი გონჯი არიან. მაგი არ გეცხრომია, მაგი არ გეცხრომია. რა დააშავეს ჭოკიოღლები? აი არიან. ხო, ერთად უნდა იყოთ და მაგრად უნდა იყოთ. ხო, ჩვენ გაღმა საქართველოდან გიყურებთ, თქვენ. ხო, ხო. ხო, გაკონტროლებთ იქიდან, რომ რა არ. აბა დროებით აბა. ე იქ ტაკიძიები არიან. აი გამა ის სოფელი ისა მაჰალე არიან. გვარი აქვთ წაკიძეები და ტაკიძიები გვარი არიან იქა. იქა. კი. წყაროს გაღმაზე არიან ისე ისინი. კი ბატონო. აქეთ? აქა დემირჩოღლები არიან. აჰა. ესე პირდაპირ. ეს პირდაპირ. აქ ქვედა იზედა ტაკიძიები ესენი. აქეთ? აგერ ესა პაპიები არიან აქზე. პაპიოღლები? ე. აგერ ესა ღორჯუმლები არიან აჰა ესე აჰა ასე. კი ბატონო. ასე და ჰაჯიოღლები არიან აჰა აქედან ასე. ასე არიან მჟავანაძეები, ხო? ხო. შენანაზები ასე წამოსული ასე. აი ესე მოსვლამდე. ეს სახლის ზონია ანუ. კი ბატონო. აა. ეს გაღმა ეს და ჭოკები არიან. ჭოკები გაღმით. გაღმა. ჭოკიოღლები. ე. ეს არის სოფელი ელმალი. აქ ბევრი ვაშლი ყოფილა კაცო და ელმალი თურქია ელმალი ვაშლს და ელმა. ასე ნიშნავს. კი ბატონო, ძალიან ლამაზი სოფელიც ყოფილა და თავიდანვე კარგი ლამაზი სოფელი. აქაურობა თურათ ვაშლი იყო და დაჭრე ახლა უკვე. კი.